საქართველოს ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ პარტია საქართველოსთვის პრეზენტაცია გამართა. ღონისძიება ექსპო ჯორჯიას საგამოფენო სივრცეში მოეწყო. Პოლიტიკური პარტია საქართველოსთვის თავმჯდომარედ გიორგი გახარია ირჩიეს. შესაბამისი გადაწყვეტილება ახლად დაფუძნებული პარტიის წევრებმა გამართულ პარტიის ხრილობაზე მიიღეს. გახარიას კანდიდატურას პარტიის წევრებმა მხარი ერთხმად დაუჭირეს. ამასთან შეკრებაზე პარტიის წესდებაც დამტკიცდა. Ჩვენ როდესაც დავაფუძნეთ პოლიტიკური გაერთიანება, რა თქმა უნდა, ეს მოწყვეტილია მხოლოდ დღევანდელ პოლიტიკურ კონტექსტს. Ეს არის მოწოდება და ჩვენი პოლიტიკური განაცხადი გრძელვადიანი. Რა თქმა უნდა, მე კიდევ ერთხელ შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენი მთავარი მიზანია, რომ ამ ქვეყანაში დავასრულოთ რადიკალური დაპირისპირება, რადიკალიზმი ნებისმიერი სახის. Ჩემთვის პირადად და ჩემი მეგობრებისთვის არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, რომელი მხრიდან მოდის ეს რადიკალიზმი. Რადიკალიზმი თანამშრომლობა მისმინეთ, პასუხობთ, ჩვენ არ ვითანამშრომლებთ არავისთან, სადაც რადიკალურ ტენდენციებს დავინახავთ, სადაც გადაწყვეტილების მიღების პროცესში რადიკალური ადამიანები იქნებიან ჩართული. Იმ შემთხვევაში, თუ პოლიტიკურ პარტიას ქმნით, რა თქმა უნდა, მონაწილეობას მივიღებთ ყველა ჩვენ. ბევრი რამე გაკეთდა. Რა არის ჩემთვის კატეგორიულად და პრინციპულად მიუღებელი? ჩემთვის კატეგორიულად და პრინციპულად მიუღებელი არის ის, რომ ქართული ოცნება, პარტია, იმასაც კი, სადაც მართლა ყველა თანხმდება და გარკვეული მიღწევები და პროგრესი ჰქონდა, იმასაც დღეს თავისი წარმატების დასაფიქსირებლად ადარებს 10-15 წლის წინანდელ წარსულს. ეს ჩემთვის მიუღებელია. ეს არის ის, რაც ქვეყნის განვითარების პერსპექტივას კლავს. ჩემთვის მთავარი არის ის, რომ დღეს ჩვენ მიზნად უნდა დავისახოთ საუკეთესო მაგალითები იმისთვის, რომ ჩვენი ხვალინდელი დღე ბევრად უკეთესი იყოს, ვიდრე დღევანდელი. აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ გიორგი გახარიამ პარტიის წარდგენაზე პირველ ნომრად გიორგი ხოჯავანაშვილი წარადგინა, თუმცა ჯერჯერობით უცნობია, ვის აირჩევს თბილისის მერობის კანდიდატად. ჩვენ დღეს დავაფუძნეთ პარტია საქართველოსთვის. ჩვენ თანამოაზრეებთან ერთად ვერთიანდებით საქართველოსთვის, იმიტომ რომ ავაშენოთ თანამედროვე ძლიერი სახელმწიფო. ძლიერი სახელმწიფო კი თავის მხრივ გარანტიაა ძლიერი მოქალაქეების და ძლიერი ჩვენი ქვეყნის. ჩვენ გვაქვს ამბიციური გეგმები სხვადასხვა მიმართულებით. ჩვენი ძირითადი, ასე ვთქვათ, ორიენტირი იქნება სამ ძირითად მიმართულებაზე, ისეთი როგორიც არის ჩვენი ქვეყნის ეკონომიკური განვითარება და განვითარების ქვეშ რაც მოიაზრება ყველა მიმართულებით გვაქვს ჩვენი პროგრამით გაწერილი კონკრეტული ნაბიჯები. ამის გარდა, რა თქმა უნდა, ევროუწყებებში, ევროსტრუქტურებში ჩვენი სრულყოფილი გაერთიანება და ამისთვის სწორი ნაბიჯები და სწორი რეფორმები, რა თქმა უნდა, დემოკრატიული პრინციპების დაცვით და, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, უსაფრთხოება არა მხოლოდ ჩვენი მოქალაქეების, არამედ ლიანად ჩვენი სახელმწიფოს უსაფრთხოება. აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით ჩვენ ოპოზიციური პარტიების ფოთელ ლიდერებს დავუკავშირდით და მათი აზრი მოვისმინეთ. რეჟისორობას და მარიონეტების თეატრის მთავარ რეჟისორობას ივანიშვილი აქცევებს, რა თქმა უნდა. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ბევრი ინფორმაცია მოვისმინეთ სხვადასხვა მოსაზრებები პოლიტოლოგების და ზოგადად ადამიანების, მე პირადად ვთვლი, რომ ეს არის, რა თქმა უნდა, ივანიშვილის პროექტი, რომელმაც ჩვენივრად იცის, რომ ქართული ოცნება კიდევ ერთი ვაზით ვეღარ მოვა, წარმოუდგენელია ეს ახლა თანამედროვე სამყაროში და ცივილურ და დემოკრატიულ საწყისებზე ყოველ შემთხვევაში პრეტენზიის მქონე სახელმწიფოში, ამიტომ ეხლა ეძებს ახალ დასახსნელს. თუმცა მან ეს ყველაფერი გაშიფრა და თქვა, რომ უნდა რომ ქართული ოცნება, ეს მისი ინტერვიუდან არის ამონარიდი, უნდა რომ ქართული ოცნება იყოს ოპოზიციაში და მოვიდეს ახალი ძალა და მან დაიწყო ახალი ძალის წინ წამოწევა. რა თქმა უნდა, ცალსახად ეს არის ივანიშვილის პროექტი და ძალიან კარგად უწოდა მას მამკო ხაზარაძემ, ჩემ პარტიის ლიდერმა. ეს არის დია ოცნება 2. სხვა კომენტარს ვერ გავაკეთებ. წარმოუდგენელია და წარმოუდგენელია თუნდაც ის, რომ ადამიანების გარკვეულ ჯგუფს ლიდერად ესახება ადამიანი, რომელმაც პრემიერის რანგში ყოფნისას გამოიჩინა უკიდურესი სისუსტე და
tu mas raimes șețua dacă căceba unde da arunde gadam dgari qo khonda mas amisi berketebi shesabamisi imistvis rom daefiksirebina misi pozitsia da nabiki gadaetka magram alis ar gaaketa ver gaaketa zainteresoa es es susti lideri romel partias da romeli amorchevlis interes daagmaqopiros me piragas pikrop es misi ukiduresi tisustes da upasukhizgeblobis nachvenebelia amtom armel saxeba tuca ratkma unda ochneba ძირითადად ოცნების ელექტორატს წაიყვანს და ეს ოცნების პრობლემა სასახად. Რაჩილებაქ საქართველოში მეტი პოლიტიკური ჯანსაღი პოლიტიკური პარტიები უნდა იყოს ეს გახარიასთან დამოკიდებულებაზე ვაბობთ. რა თქმა უნდა, მე ახლა არავის შეურაცხყოფას არ ვაყენებ და უშენ როცა გააკეთე განცხადება ბევრი განათლებული და ერუდირებული პოლიტიკური პოლიტიკოსები მგავსო და ახლა შეიძლება ის რა თქმა უნდა განათლებული იყოს, მაგრამ არა ადამიანური საქციელები ბევრს ქონეს ადამიანობაში განათლება რაც იმას ადამიანობას დასავლის და არ უქნეს იმიჯ და ამიტომ ჩემთვის რა თქმა უნდა ახლა ხარაგი ისა ცეთქუდა კაცია თუ ქალი დღეს ყველა ირკვევა ამ იუმორით ვამბობ ამას ყველა უყურებს კარგად და ამიტომ ეს ჩემთვის დიდი მნიშვნელობა რა თავარია საქართველოში ბევრი იყოს ქართული სულისკვეთების ეროვნული და ცოტა საღადმოაზროვნე და მე საღადმოაზროვნე ხავს გული მწყება რომ ქართულ პოლიტიკურ სივრცეში ძალიან ნაკლები მთავარი მიზანი მე არ ვიცი მაგის მიზანი რა არის ეს ათი გამოჩნდება უფრო ათი და ათი გამოჩნდება ნამდვილად ესე იგი თუმცა ის საუბარი მოვისმინე საინფორმაციოში რომ თურმე უთქვამს რომ გამოდის კორუფციის და ნეპოტიზმის და ასეთი ცუდი რაღაცების მთავრობის მხრიდან წინააღმდეგ და თვითონ პრემიერი იყო შეშინ განსაკუთრებულ სამინისტროს ხელმძღვანელი იყო ყველაზე დიდი თანამდებობები მას ებარა და ესე იგი სულ ცოტა ხნის უკან ესე იგი კორუფცია აფარებდა ხელს და ან არ იმჩნევდა და ეხლა შეამჩნია ეს უბრალოდ გულსმელი არ არის და ეს უბრალოდ არასერიოზულია უბრალო ენით რომ ვთქვა და ძალიან ისეთი სიტყვა რო არ ვიხმა რომ ძალიან არასერიოზულია მისი მხრიდან და ამიტომ როგორი ოპოზიციონერი იქნება და როგორი პარტია ჩამოაყალიბებს ეს თვითონ მასია დამოკიდებული როგორ გულსმელი იქნება მოსახლეობასთან თვითონ თუმცა მისი განცხადებები რა თქმა უნდა არ არის სერიოზული იმიტომ რომ თვითონ იყო პრემიერი და შინაგან საქმეთა მინისტრი და ამის საჭირო აღდგოთ არაფერი თვითიც არ გაუჩნდება მაგალითად ჩვენ ქალაქში ფოჩი იცით მშვენივარებში კორუფცია და არაფერი არ გაუკეთებია და ზოგადად საქართველოს ამიტომ მისი ეს განცხადებები რომ თვითონ მოდის რაღაც ხალხის საკეთილდღეოდ და კორუფციის საწინააღმდეგოდ ეს არის ზღაპარია უბრალოდ თვითონ ადარებდა პრემიერობის დროს და დაგამთავრებთო და დაგასრულებთო და რა ვიცი რა სიტყვები არა აქვს ალბათ და თვითონ გახარიას ნატკომი და ეხლა ანუ რა ვიცი ყოველთვის მის სიტყვებს ეწინააღმდეგება ანუ და ეთქობა ავიწყდება თავის დროზე რა განცხადებები აქვს განაკეთები და ეხლა ამბობს რომ ეს არ არის სწორიო და რა ვიცი აი ყველაფერში არაკუცხელია და იტყუება იმიტომ რომ თავისივე სიტყვების საწინააღმდეგოდ საუბრობს. შეგახსენებთ, რომ გიორგი გახარიამ პრემიერ-მინისტრის პოსტი 18 თებერვალს დატოვა, 29 მაისიდან კი ოპოზიციური პარტიის სახით განაგრძობს პოლიტიკურ მოღვაწეობას.